მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია qoronikoni, ჩვენი ტელეკომპანია PKTV-ის საავტორო გადაცემა, საავტორო რუბრიკა და გადაცემას ქვია გაყალბებული ისტორიის საპირისპიროდ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი დემურ ხურცილავა, მოგესალმებით ბატონო დემურ, აფხაზეთიდან დევნილი, სპეციალობით გახლავთ ჩაის მრეწველობის ინჟინერ-ტექნოლოგი, ამჟამად დროებით მცხოვრები აჭარაში იქ არის ჩასახლებული, თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ამდენი წლის დევნილს, ახლა დევნილობა საამაყო სტატუსი ნამდვილად არ არის და გისურვებდით ბატონო დემურ, ისევე როგორც სხვა დევნილებს, არა მარტო აფხაზეთიდან, არამედ სამაჩაბლოდან და კიდევ საიდანაც გვყავს ჩვენ დევნილები საქართველოს ტერიტორიაზე თავიანთი მიწებიდან იძულებით გადაადგილებული პირები, მალე დაბრუნებულიყავით თქვენს მიწაზე, თუმცა საქართველო მთლიანად ჩვენია. და ამას გისურვებდით, ასევე ბატონი დემური გახლავთ ანალიტიკოსი და პარაფსიქოლოგი. ამდენი სტატუსი გაქვს ბატონო დემურ. ბატონო დემურ, მე მინდა ისე დავიტოვოთ დღევანდელ გადაცემაში დრო, რომ ჩვენ ჩაიზეც ვისაუბროთ და თამბაქოზეც. ეს არ მინდა რომ გამოვტოვოთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს ვთქვათ, ჩაის ტექნოლოგიები და თამბაქოს მრეწველობა დღევანდელ გადაცემის ფორმატში დიდად არ ჯდება, მაგრამ არ მინდა რომ თქვენ ისე გაგიშვათ, რომ ამაზე არ ვისაუბროთ, მე მგონი ჩავეტევით დროში. და ასევე მინდა მაყურებელს წარვუდგინო ჩვენი მეორე სტუმარი, თუმცა ბატონი კონსტანტინე დღეს უფრო ექსპერტის სახით და შემფასებლად გვყავს და რეზიუმეს გასაკეთებლად ალბათ ამ გადაცემაში ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე, უშიშროების თადარიგის პოლკოვნიკი და უსაფრთხოების ექსპერტი. აი ასე მოკლედ წარვადგინეთ დღევანდელ გადაცემაში თქვენი სტატუსი, თუმცა სხვა გადაცემაში, სადაც მე და ბატონი კონსტანტინე ერთმანეთს შევხვდებით და განვაგრძობთ წინა გადაცემის საკითხებს, ეს არის ჟურნალისტური გამოძიების საათში, იქ მთლიანად ვრცლად წარგიდგენთ მას თავისი მთელი სტატუსებით. მოდით, დღევანდელი და მე ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი. ბატონებო, დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანი არის საუბარი იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელი პრობლემებიც განვითარდა 2017 წლის ნოემბრის ბოლოდან დღემდე. არა და ისეთი დახუნძრული, თქოს პატარა პერიოდი გავიდა, რაღაცა 2 კვირაც არ არის მე მგონი გასული და მოვლენები ისე უცნაურად დაეწყო ერთმანეთს. რაღაც ძალიან სწრაფად განვითარდა, დრო ისედაც აჩქარებულია და მოვლენები უფრო აჩქარებული ტემპით განვითარდა და ეს მოვლენები სამწუხაროდ არის მომაკვდინებელი, აი რაღაცა ძალიან მძიმე მოვლენები. ეს არის მკვლელობებთან, სიკვდილთან, თვითმკვლელობასთან დაკავშირებული, ასევე მსოფლიო გლობალური საერთაშორისო მასშტაბებით ისეთი მოვლენები, რომელიც საქართველოსაც ეხება თავისთავად, ეს არის ექს-პრეზიდენტთან დაკავშირებული, ასევე სარწმუნოებასთან დაკავშირებით, როდესაც დიდი იმპერიის ბატონი აცხადებს იერუსალიმს ისრაელის დედაქალაქად, ასევე ისლამისტების საკითხი და ასე შემდეგ. უამრავი რაღაც განვითარდა. ტერორისტული აქტებია თუ სპეცოპერაციები, აგერ უკვე დადგინდა, რომ ჩატაევი არის პირდაპირ აცხადებს სუსის წარმომადგენელი ნინო გიორგობიანი ოფიციალურად აცხადებს, რომ ჩატაევია რა მოხდა ამასთან დაკავშირებით. ბატონო დემო, ჩვენს გადაცემაში პრინციპში ვისაუბრეთ ამის თაობაზე, მაგრამ ახლა მინდა რომ გლობალურად აგერ ბატონ კოტესთან ერთად მიმოვიხილოთ ეს საკითხები. ბატონო დემო, მოდით თქვენგან დავიწყოთ, აი როგორც ანალიტიკოსთან და როგორც პარაფსიქოლოგთან, თქვენ მე წინა გადაცემაში მესაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რაც ეხებოდა ბიძინა ივანიშვილის ავადმყოფობას, მე საკმაოდ ჩამრჩა გულში და გონებაში და ამ დროს სოციალურ ქსელებში ესეთ უაზრო სტატუსებს ვკითხულობ, ბიძინა ივანიშვილი გარდაიცვალა, ნუ ვიღაცას არ ვიცი ეს ვისგან მოდის ეს სტატუსები, როგორ მოდის, ღმერთმა დიდხანს ცოცხალი ამყოფოს და დღეგრძელი ამყოფოს, მე არ ვიცი
თუ საქართველოსთვის იბრძვის ეს ადამიანი ღმერთმა სიკეთე მოუტანოს თუ არა და უბრალოდ ჯანმრთელად და დღეგრძელად ამყოფოს მე არავის არაფერს არ მოსურვებ თუც მოდით აქედან დავიწყოთ ვის ჭირდება ეს სტატუსები რატო და მე ალბათ თანდათან შემოგოშველება ხოლმე ბატონი კოტე რამიცის რა ხელწერა ეს და რატომ ჭირდება და ახლა მაინც და მაინც მაშინ როდესაც სააკაშვილი გააქტიურდა სააკაშვილზე გადავალთ ნელა იმიტომ რომ კაცის ძებნას პრეზიდენტ ამ ადამიანის ძებნას აცხადებენ მაშინ როდესაც ის პირდაპირ დგას რა ვიცი ივანიშვილის საკითხზე ჩვენ ვისაუბრეთ ახლაც ხო მაგრამ აი იმის შემდეგ უფრო მეტად მკვეთრად გამოვიდა ესე იგი მაშინ როცა გაქცევდა რომ ივანიშვილი თოგი ამბობდა რომ აღარ არის უკვე დაიცვალა დააშინდა აჭრელებული იყო ინტერნეტი ამას მე დავინტერესდი უბრალოდ იმ მეთოდით რაც ჩემს არსენალში არის და ანალიზმა მოიტანა ესეთი ფაქტი რომ ივანიშვილი ცოცხალი არის და ღმერთმა აწეცხოს თითქოს მაგრამ აქვე ივანიშვილი არის თემედ ავად ჩემში ასეთი ასოციაცია ჩვენ როგორც ხედვის უნარი დაჯილდოებულ ადამიანს ხო აი იმ კუთხით ვაპარაკობ მე ესე რომ ფოტოს სურათის თამშავებით ესე ვთქვათ იძლევა იმის პასუხებს რომ ადამიანი არ არის კარგად მაგრამ ცოცხალია ვეცაწყობს ახლა ესეთი სტატუსების დადება რომ იგი აღარაა ცოცხალი ამას ადრეც აკეთებდნენ ამ ინტერნეტში მაგრამ მე გამოჩნდა ის ურეგში თუ გახსოვთ ერთხელ მეორეჯერაც ასე რომ რაც მე მაქვს ესე ვთქვათ ნანახი ესე ვთქვათ იმით დაემთხვა რომ ის ცოცხალია მაგრამ ნაკლებად კონტაქტობს საზოგადოებასთან იმიტომ რომ აქვს პრობლემები ივანიშვილს და ახლა ვინ როგორ კუდებს აბამს და რას იტვალიზირებს მათი ასეთი ინფორმაციების გავრცელება ინტერნეტში ეს მათ უნდა კითხო და რაც შეეხება ახლა აი 21-22 ნოემბერს ტერორისტული აქტი ეგრეთ წოდებული ტერორისტული აქტს რაღაცა ჯგუფი organized-და თბილისში რამდენიმე დღე აქტიურად ინფორმაცია არც იყო გამოხდა ვინ იყო ეს დაჯგუფებები და ასე შემდეგ და 24 საათის მანძილზე აქტიურად ებრძოდნენ სამკაც აქტიურად თელი სპეცნაზი თელი არსენალით რა ვიცი ამას მე სპეცნაზის ტერორისტულ აქტს მეც უწოდებ უბრალოდ წინამთავრობას რაღაცა მიზნები დაწყობდა ჩატაევის შემოყვანა საქართველოში და დღევანდელ ხელისუფლებას აწყობდა მისი ლიკვიდაცია და აი რაც მასში იმალება რა ინფორმაციების მატარებელი ის იყო დაუშვად იმ შემთხვევაში თუ ის იქნებოდა აყვანილი აი ამის ასე ვთქვათ დასამარე მოსპობა ფაქტების ფაქტურად და აი ამიტომ აწყობდა თავად ლიკვიდაცია და ლიკვიდირებულ იქნა თუმცა რამდენიმე დღე ვერ ამბობდნენ თუ არ ამბობდნენ იმას რომ ვინ არის ლიკვიდირებული დიდი ალბათობით მე ეს ვარავითო დიდი ალბათობით უშიშროება იცოდა ვინ იყო თუნდაც ის ახმეტ ჩატაევი იმ ოპერაციაში რომ იცოდნენ ალბათ და მოახდინეს ეს ლიკვიდაცია არა მარტო მისი არამედ იმ ორი სინწყიძე იყო ამით რაღაცა
კვალები დაიწყო. ნუ ამასთან დაკავშირებით ალბათ ბატონი კონსტანტინე ცოტა უფრო ცლად გვეტყვის და დიახ, ალბათ, არ ვიცი. ჩვენ გადაცემაში ვისაუბრეთ ამის თაობაზე. მაშინ ბუნებრივია დავკონკრეტდი, იმიტომ რომ ფაქტიურად იდენტიფიცირებული არ იყო გვამი და დღეს ორი გვამიც მათ შორის იმ სამიდან არ არის იდენტიფიცირებული. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ აქტიურად ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული, ამ ბევრ კითხვას დამატებით კიდევ ბევრ შეკითხვას ვადებს ეს, იმიტომ რომ იდენტიფიკაციას თანამედროვე პირობებში ადამიანის არაფერი არ ჭირდება, დიდი პრობლემას არ წარმოადგენს, მით უმეტეს, როდესაც არსებობს საერთაშორისო ბაზა, როდესაც ეს ადამიანები როგორც ამბობენ და როგორც ირკვევა, რომ სირიიდან შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე თურქეთის გავლით, ხო? როდესაც თურქული სპეცსამსახურებს აქვთ მათზე კონტროლი გაცილებული შესაბამისად და ექნებოდათ ბუნებრივია, იმიტომ რომ სტამბოლში აფეთქების შემდეგ თურქული სპეცსამსახურებიც და მათ შორის დასავლეთ სპეცსამსახურებიც აშკარად მიანიშნებდნენ, რომ ახმეტ ჩატაევის კვალზე ამ აფეთქების უკან ბუნებრივია მათზე ოპერატიული კონტროლი იარსებობდა და ეს ოპერატიული კონტროლი კიდევ დამატებით ბევრ შეკითხვას აჩენს, თუ როგორ გაეპარა ახმეტ ჩატაევი ამ ოპერატიულ კონტროლს, როგორ დაუსხლდა ამ ოპერატიულ კონტროლს თურქეთიდან, მაგრამ და თურქეთი ამ კონტროლს აწარმოებდა არა მარტო თავის ტერიტორიაზე, არამედ თავისი ძალების და საშუალებებით უშუალოდ იქ, სადაც ჩატაევი და ჩატაევის, ასე ვთქვათ, შეერაღებული ფორმირებები დებულობდნენ მონაწილეობას სირიამალ ამ შემთხვევაში მხედველობაში, ხო? აი ეს ამას თუ გავაანალიზებთ მთლიანად აი ამ გადასახედიდან და იმ ფაქტსაც, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ახმეტ ჩატაევი შეიყვანა საერთაშორისო ტერორისტთა სიაში ამ აფეთქების შემდეგ, მანამდე ის არ იყო ეს თავისუფლად არ იყო ესე ვთქვათ მკაცრი აგრესიის მკაცრო ოპერატიული კონტროლს დაქვემდებარებული პირი, როგორც საერთაშორისო ტერორის შეჭვიდანილი პირი. ამიტომ ბუნებრივია აი ამ ფაქტის შემდეგ, ხო, ჩატაევის ყველა გადაადგილება წარმოადგენდა სირთულეს, ბუნებრივია სირთულეს, იმიტომ რომ კიდევ მეორე დაწესებული ოპერატიული კონტროლი მას არ აძლევდა ამ საშუალებას. მას უნდა ემოქმედა ან საფარქვეშ, ბუნებრივია და ალბათ ესეთი საფარი მას ჰქონდა, სხვანაირად ის შეუძლებელი იქნებოდა მისი ასე ვთქვათ მოძრაობა, ექნებოდა მას სხვა პასპორტი ალბათ, ექნებოდა სხვა პირზე შექმნილი დოკუმენტაცია, რომელიც მას საშუალებას მიცემდა ელემენტარულად გადაადგილებულიყო. ამის დადგენა შეიძლებოდა? ამის დადგენა ბუნებრივია თავის დროზე უნდა მომხდარიყო, ხა სპეცსამსახურებს იმდენი, როდესაც აი ესეთი სახელმწიფო არსებობდა, ხო, დაეთითქმის ამ რამდენიმე წლის განმავლობაში დაისება პრობლემაში, ხო, ისლამურ სახელმწიფოზე, როდესაც ეს სახელმწიფო არსებობდა და ამ სახელმწიფოს პირობებში მათ ჰქონდათ დიდი რაოდენობით ფულადი რესურსები, იმიტომ რომ სხვანაირად ისინი ვერ აწარმოებდნენ ვერავითარ შეიარაღებულ დაპირისპირებას ამდენი ხნის განმავლობაში. მათ ბუნებრივია შეიძლება ჰქონდათ გარკვეული მხარდაჭერა სხვადასხვა ქვეყნებისაგან, ეს შეიძლება იყოს ფარული მხარდაჭერა, რომელზედაც ალბათ ცნობილი იქნებოდა სპეცსამსახურებისათვის, აი ამ პირობებში მას ექნებოდა იმის შესაძლებლობა, რომ ელემენტარულად რომელიმე ქვეყნის ან შესაძლებელია საქართველოს მოქალაქის პასპორტიც კი ჰქონდა მას შესაბამისად, რომ ის გადაადგილებული იყო და შემოსული იყო საქართველოს ისახიანო, კი გააკეთა იმან რა ქვია განცხადება სულ ხელმძღვანელმა დობიჯგუფს, რომ ეს მწვანე ზოლიდან მოხდა, ხო, მაგრამ მწვანე ზოლიც ბუნებრივია კონტროლირებადი ტერიტორია და ეხლა იქ ისე არ არის, რომ მწვანე ზოლზე ვისაც უნდა ისე დადის და გადადის და გადმოდის, ხო? იქ ბუნებრივია ინფორმაცია მწვანე ზოლიდანაც მიდის სპეცსამსახურებში და მათ უნდა ცოდნოდათ, რომ მწვანე ზოლზე თუ გადადის ადამიანი და მით უმეტეს მათთვის ცნობილი ჩატაევი, ამის შესახებ ვიღაცას ნამდვილად ეცოდინებოდა. ეცოდინებოდა პირველ რიგში სპეცსამსახურებს და ეს არის მათი მინუსი და აქ აღიარება სპეცსამსახურებს იმისათვის, რომ მათ დაუშვეს გარკვეული სახის შეცდომა, გაითვალისწინეს გარკვეული გარემოებები, არ უნდა იყოს სპეცსამსახურისათვის, აი უკან როგორ თქვა, კეთი იცი, აი მათი დამაკნინებელი. თუ არის ბოდიში მოსახდელი და არის შეცდომა საღიარებელი, ის უნდა აღიაროს.
ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს გაძლიერებს შენ პირიქით, ვიდრე ამ შეცდომის დამალვა იწვევს დამატებით ბევრ შეკითხვებს. შევხედოთ ცივილიზებულ ქვეყნებში როგორ არის, ხო? იქ სპეცსამსახური თუ უშვებს შესაბამის შეცდომას და რაღაც ის გამოდის აღიარებით და ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს შორის. იქ არის სპეციალური კომისიები, კომიტეტები, რომლებიც სწავლობენ თითოეულ ამ შემთხვევას და ეს ხდება საჯარო. საჯარო დაკითხვების მოწმეც ყოფილა ჩვენ არის საკითხზე, როდესაც FBI-ის ან CIA-ის ხელმძღვანელები ზიან საკომიტეტო მოსმენაზე და ბუნებრივია ამ საკომიტეტო მოსმენების დროს მათ უშუალოდ შესაბამისად პარლამენტარების შეკითხვებს. ეს მინდოდა მოკლედ ამის რეგულირება მეთქვა და დაანჩას ახლა ბატონ დემური უკეთესად ითქვის მე მგონია ბატონი გადასახედიდან ბატონო დემურ მე თქვენ წეგან სიტყვა გაგაწყვეტინეთ რომ ამ თემაზე გაეკეთებინა კომენტარი ბატონ კონსტანტინეს და გაგრძელება გნებავთ მე მგონი ამ თემის რა შეგიძლიათ რომ დაამატოთ თუ რაიმეს დამატება გინდათ და მე დაგისვამ შეკითხვას ჩემი აზრით ესე იგი მაინც ეს ტერორისტული აქტი რომ დაარქვეს აი ეს ბოლომდის არ ამაქვს ისე გაგებული ისე აღქმული რომ ეს იყო ნამდვილად ტერორისტული აქტი და ესე იგი ამას ესენი ტერორისტულ აქტს ამზადებდნენ რაღაცა მე ვფიქრობ რომ ამ ხალხს უნდა გარკვეული პერიოდი ყოფილიყნენ ან ასე ვთქვათ გამომზამთრება დავარქვათ ასე ვთქვათ გარკვეული პერიოდი უნდა ყოფილიყვნენ და მე რა ვიცი რამე მართულებით აპირებდნენ ისა ესენი ამბობენ რომ 2 თვეს 3 თვე ესენი კონტროლის ქვეშ იყვნენ და რაღაცა არ ემთხვევა ამათი განცხადებები ერთმანეთს არ ემთხვევა გასაკეთებია ყველაფერს რიტყვიან ამ პერიოდში როდესაც ჯერჯერობით ის 2 იდენტიფიცირებული არ არის და კიდევ სხვა დეტალები იმალება ეგეთ მაგრამ მაინც ამ პერიოდში 2 კვირაზე მეტია უკვე ფაქტიურად გასული რაღაცა მონახაზ მინიმალური მაინც უნდა იცოდეს სახელმწიფომ სპეციალურმა ორგანოებმა იმ მიმართულებით რომ ეს ადამიანი რომელსაც ერთი ფეხი არ აქვს და ერთი ხელიც არ აქვს აი ეს როგორ მოძრაობდა როგორ მოხდა აქ თუ არაფერი არ იცოდნენ არის ძალიან ცუდი ხო აბსოლუტურად არაფერი არ იცოდნენ სირიიდან აი აქამდე ყველა ტერიტორიებია სამსახურების მუშაობა ჩემის არ არის და მე ნაკლები ინფორმაცია მაქვს ამ მიმართულებით მაგრამ ფიზიკური მხარე რო ავიღოთ ფიზიკური როგორ მოხდა ეს ჯგუფი ეს ადამიანი ჩვენს ტერიტორიაზე თუ ეს ქვეყანა მეტნაკლებად დაცულია მეტნაკლებად კარგად რო არ არის დაცული ფაქტია ვინ უწყობდა ამ მოძრაობებში ხელს თუ არავინ არ უწყობდა როგორ გადაადგინა აი იმდენი არსენალი იარაღის არსენალი რაც მე აღმოჩნდა ეს იქ როგორ მოხდა თუ აქ რაღაცა ვიღაცები კიდევ ნუ ამ თვალს არ ხუჭავდნენ მინიმუმ და ან რა ვიცი ვიღაცას მე ვფიქრობ რომ ბატონმა კონსტანტინემ შეფასება როცა მისცა აი ახლა ამ წუთას კომენტარი გააკეთა აღნიშნულ საკითხთან და თქვენს კითხვებთან დაკავშირებით რომელიც ამ წუთას დასვით მან დაასრო უბრალოდ თავისი პასუხით მე რამდენადაც გავიგე მან თქვა რომ ეს იყო სპეცსამსახურების გარკვეული ანუ ვიცობა ან შეგნებულად რაღაცა დანაშაული და გამოძიების თემა დაანჩენა სპეციალურ პროკურორმა და დაარღვევს და ბატონმა კოტემ ისიც კი შეაშველა მათ რომ თუ შეუძლიათ აღიარონ დანაშაული თუ ეს დანაშაულის აღიარება მეტნაკლებად მისცემს თქვათ უფრო ნაკლებ სასჯელს ალბათ მაგრამ ადამიანი რომელიც ჩადის განზრახ დანაშაულს ალბათ უფრო მეტი სიმკაცრით მოეთხოვება მას პასუხი ესე იგი მან უღალა და სამშობლოს თუ თქვათ მას დავალება მიეცა რომ ის ასე უნდა მოქცეულიყვნენ ეს სამსახურის წარმომადგენლები შესაბამისი სტრუქტურების წარმომადგენლები მაშინ
ხელისუფლებას უნდა მოეკითხოს ალბათ და თუ უვიცები არიან და დილეტანტები და არაპროფესიონალები და აღიარებენ შეცდომას, მაინც გარკვეულწილად სერიოზული დანაშაულია, რატომ არიან ასეთ ადგილებზე არაპროფესიონალები. ეს გამოძიების თემა არის და მოდით, იცით, სულ ახლახანს გავრცელდა სოციალურ ქსელში ასეთი ინფორმაცია, გოგონა საქართველოს მოქალაქე ჩემოდანში იპოვეს საზღვარზე, ჩემოდანში დამალული და ის გოგონა, რომელიც დეპორტირებული იყო თავის დროზე, მას აკრძალული ჰქონდა გადაადგილება ამ ტერიტორიაზე, თურქეთის ტერიტორიაზე, ის გოგონა ჩემოდანში იპოვა მესაზღვრეებმა იპოვეს. როდესაც ადვილად აგნებენ ჩემოდანში, ანუ საეჭვო ვითარება შენიშნეს და იგივე ჩემოდანში ბარგში იპოვეს ადამიანი. საინტერესოა, როდესაც ამხელა არსენალი შემოდის და როდესაც ამხელა ასეთი საშიში ადამიანები გადმოადგილდებიან და თურქეთის ტერიტორიის გავლით თუ სირიიდან და ასე შემდეგ. აი ამათი თან მით უმეტეს მწვანე ზოლიდან ამათი თქვათ შემჩნევა როგორ ვერ მოხერხდა. გარკვეულ თქვენ როგორც ახლა ანალიტიკოსმა და პარაფსიქოლოგმა, რადგან თქვენ ახლა ძირითადი სტუმარი მაინც ამ გადაცემაში, იქნება მითხრა თქვენი თვალით და მე რა თქმა უნდა კომენტარს ბატონი კონსტანტინე გავაკეთებთ. ბატონო დემურ, როგორ ფიქრობთ? ვინმეს ხელწერა, აი როგორ ხედავთ, ვინმეს ხელწერა კი არა, ვინმეს ხელი ხო არ ფარავდა მას და იგივე თქვათ საზღვარი საქართველოში გადმოდიოდა, საქართველოდან ხო არ შედიოდა. ესე იგი საქართველოში შემოსასვლელად ყველაფერი შეიძლება მოხდეს. თავარი არის რომ სხვა სახელმწიფოებს არ გაუჭირდეთ საქართველოდან ვინც გადის. ანუ ჩვენ არანაირად დაცულები არა ვართ. ვის შეიძლებოდა ეს დაეფარა და ვინ არის კიდევ პასუხისმგებელი იმაზე, რომ იარაღი ასე მარტივად გადმოდის საქართველოში და რა გზებით შეიძლება თქვათ იგივე, აი რომელი გზებიდან შეიძლება შემოვიდეს ეს. მე ამას წინა გადაცემაშიაც დავსვე ეს შეკითხვა, ტრაილერები რომ დადიან ასე ადვილად უცხოეთიდან რომ შემოდიან და გამოივლიან ამდენ ტერმინალებს, აბაჟოებს და ასე შემდეგ. ხო შეიძლება მოწმდება კი ეს ტრაილერები და ხო შეიძლება ამითაც გადმოსულიყვნენ. არ ვიცი ეს აი თქვენი თვალით, როგორც ანალიტიკოს და როგორც პარაფსიქოლოგს გეკითხებით და მაინტერესებს ვის აწყობდა ჩატაევის შემოსვლა საქართველოში და არსენალის შემოტანა კიდე იარაღის და რატომ? ახლა ამ მიმართულებით მთავრობის წარმომადგენლებმა რამდენიმე გააკეთეს ესეთი განცხადება, ესეთი ახსნა განმარტებები გააკეთეს, რომ ჩვენი საზღვარი ძალიან დიდია, კილომეტრებში რომ დავზომოთ, 500 კილომეტრიაო გითხრეს და ამიტომ ისეთი რელიეფის საზღვრები ტერიტორიები რომ რთულიაო ყველაფრის გაკონტროლება და დიდი ალბათობით ვარაუდობენ ისინი, რომ აი ვინც ესეთი განცხადებები გააკეთეს, რომ ალბათ ეს ჯგუფიო არ აქვს ლეგალური გზით მოხვდაო საქართველოს ტერიტორიაზე. ანუ ეს საბაჟო კონტროლი არ გაუვლიათ, ისე შეიძლება არსებობდეს ესეთი ხვრელები და მე ჩემი ხედვით დარწმუნებული ვარ, რომ ამ ჯგუფის შემოსვლას ხელს უწყობდნენ ვიღაცები. ახლა მე ვერ ვიტყვი, რომ აი 6 წელიწადია ოცნების მთავრობა არის, ხო, მოსული 6 წლის მანძილზე. ამათ რო არაფერი არ უკეთებიათ, აბსოლუტურად არაფერი არ უკეთებიათ. ეს ესე არ არის, მაგრამ არაფერი დიდი ბევრი რაღაცები არ უკეთებიათ, მაგრამ ფულს აკეთებდნენ ისე. ხო და ასე რომ ფული ხო იცით ახლა ფული ჯოჯოხსაც ანათებს ესე გონიათ, ესე არ არის, ოღონდ მიაჩნია ზურა, ასე რომ გამორიცხული არ არის იმ ადგილებში, სადაც ოფიციალური საბაჟოა, თქვენ ახსენეთ ასეთი დიდი ფურები, კონტეინერები და გადმოდის გადადის აქეთ-იქით და ამ შემდეგ აი სით ადვილად
ყოფილიყო მათი თქვენ ფიქრობთ, რომ უბრალო მებაჟეს გადაუხადა ვინმე ფული და უბრალო მებაჟემ გამოუშვა? არა, ქეთი იარაღზე არ არის აქ საუბარი. იარაღი არ შემოუტანიათ, როგორც მე თქვა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა. იარაღი ამოღებულია სამალავიდან, რომელიც წლების განმავლობაში ეტყობა იყო. ეს კიდევ ახალი პრობლემაა. როდესაც სპეცსამსახურის გამავლები რომ ხო, არა, სამალავიდან ამოიღეს. ეს კიდევ დიდი პრობლემაა. მაშინ როცა ქვეყანაში ყავს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ყავს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ასეთი სამალავების პრევენცია, ესე იგი კიდე არის, ხო, გარდა იმისა, ჩვენ ვიხილეთ რამოდენიმე წლის უკან როგორ ამოიღეს უამრავი რაოდენობით იარაღი, ესე კიდე ყოფილა. ესე იგი კიდე დაშვებული ყოფილა შეცდომა იმისი, რომ არ გაგრძელებულა შესაბამისი ოპერატიული მუშაობა, რომ სრულად ყოფილიყო ლიკვიდირებული ასეთი სამალავების არსებობა, ხო? ამით მიანიშნებს სპეცსამსახურის ხელმძღვანელი, რომ ესე იგი ფაქტიურად ჩემს სამსახურში ან ძალოვან უწყებებში თლად კარგად არ ყოფილა საქმე. არ ყოფილა კარგად საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ იმას დაუშვა ასეთი სამალავის არსებობა, რომელსაც პირდაპირ ავალია კრიმინალთა ბრძოლა, არ ყოფილა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შესაბამისი ოპერატიული მუშაობა, არ ყოფილა დაზვერვის სამსახურის შესაბამისი ოპერატიული მუშაობა. ამიტომ გახდა შესაძლებელი, რომ ვიღაცას საკუთარი ტერორისტული მიზნებისთვის გამოეყენებინა ეს იარაღი, ხო? ეს კიდევ დიდი უბედურებაა, კიდევ ყველაფერს თავი დავამატე. ამ გადასახედიდან მე ვფიქრობ, როდესაც განცხადებები კეთდება და ამ განცხადებებს აკეთებენ ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელები, მათ შესაბამისად ეს უნდა გაითვალისწინონ. ამის გათვალისწინებას სჭირდება პროფესიონალიზმი და შესაბამისი გამოცდილება და ცოდნა. თუ ასეთ პროფესიონალი თქვენ გინახავთ სამე CIA-ის ხელმძღვანელი ან მოსადის ან შიბეტის ხელმძღვანელი აკეთებდეს ისეთ განცხადებას, რომ ამან გამაღიზიანა რა ნამდვილად, რომ სამალავი არსებობდა და ამ სამალავიდან კარგი. თუ სამალავი არსებობდა, შენ სად იყავი, რომ სამალავი ვერ გამოავლინე აქამდე? ესე იგი, მაშინ რისთვის უხდის სახელმწიფო ხელფას ამაზეა ის რა ქვია. აწყობილი ყველაფერი. ესე იგი, ტრაფიკი არსებობს, ხო? ეს ნარკოტრაფიკი არის, იარაღის შემოსვლა, იარაღის არსებობა, ამხელა, ამდენი საეჭვო პირების გადასვლა, გადმოსვლა და ასე შემდეგ, თავისუფლად მიმოსვლა და ასე შემდეგ. და რამდენადაც ჩვენს რედაქციას წლების მანძილზე ინფორმაციას აძლევდა და უღიად აძლევდა და ამიტომ მე ვასახელე ადამიანს, რომელიც ასევე სპეცსამსახურის ყოფილი თანამშრომელი გახდათ, მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ ყოფილი არ არსებობს ასეთ სამსახურებში. მე ახლა მისი და ვინაობის დასადგენად ამ წუთას რა ვიცი მე თავ შევიკავებ თუ ღიად ამბობდა ეს ადამიანი ყველაფერს და მე ამას აუცილებლად დავაბრუნებ, ამბობდა, რომ ამისი მამა, ასე რომ ვთქვათ, ჭყალებში გარდა თქვა დიდი იმპერიებისა საქართველოსთვის იყო მიხეილ სააკაშვილი დავის ბიძასთან ერთად. ასე რომ ხელწერა ამ ხელისუფლებიდან წინა ხელისუფლებაზე, მათ ერთიანობაზე ხომ არ მიდის და რატომ აწყობთ თუ მათი ერთობლიობა გამოიკვეთა მართლა, რატომ აწყობთ და რა მოიაზრება სინამდვილეში თქვათ ასეთი საეჭვო ადამიანების მიმოსვლაში საქართველოში შემოსვლასთან დაკავშირებით და იარაღის არსენალის არსებობასთან, რომელიც სამალავებიც ახლა უნახავთ თურმე და აქამდე არ იცოდნენ. აი ვის აწყობს და რა მზადდება სინამდვილეში საქართველოსთან მიმართებაში, ჯერ თქვენ გეკითხებით, მე რა თქმა უნდა ბატონი კოტე გახსოვს. სამალავები აღმოაჩინეს უამრავი, მაგრამ ჩემი აზრით სამალავები არის უამრავი კიდე. იმდენი არის, იმდენი სამალავები ქონდა წინამთავრობას განსაკუთრებით აი სამეგრელოს მმართველები და აფხაზი. ის სჭირდება უბრალოდ ამდენი. იარაღი ყოველთვის სჭირდება არეულობისთვის, კარგი მიზნებისთვის არ არის ხოლმე იარაღი. ხო და არეულობები მაშინ, როცა აწყობთ. აი იმ მომენტისთვის იარაღი აუცილებელია ალბათ მათი აზრით და ამიტომ არსებობდა ეს არსენალები, თუ ახლაც არსებობს ასეთი სამალავები, ეს იმაზე მიანიშნებს, რა თქმა უნდა, როგორც
კოდე მილაპარაკა, რომ სპეცსამსახურები ვერ არის თავისი მოწოდების მაღლეზე, ან ვითომ არც უნდათ ეს ბოლომდის ყველაფერი გაიხსნას, ბოლომდეს იქნას გარკვეული, 6 წელი არკვევენ და აღმოაჩინეს გარკვეული რაოდენობა, მაგრამ ხმად ვარ დარწმუნებული, რომ მომავალშიც იქნება ასეთი რაღაცები აღმოჩენილი და ამიტომ მე მიმაჩნია, რომ რაღაცა ძალები, შიდა ძალები, ხემული, არა უხილავი ძალები ჩართულია ამ პროცესებში, რომლებიც მომავალში ახლა მე ვერ ვიტყვი, რომ აი როგორც ლონდონში მოხდა, საფრანგეთში მოხდა, სხვა ადგილებში ტერორისტული აქტები, მაგრამ რაღაც არეულობებზე არის გათვლილი და ნაციონალური მოძრაობა დესტრუქციული ძალა არის და ეს სამალავები ნაციონალ მადროს იყო გაკეთებული პერიოდშია გაკეთებული ხო მაშინ ეს იმაზე მიანიშნებს რომ ისინი კიდევ აპირებენ რაღაცებს და ახლა ჩვენ თუ იმასაც გავიხსენებთ რა ლაპარაკები მიდიოდა უკრაინიდან პოკერისკენ უკრაინიდან თარგამაძეებისკენ და სხვებზე კიდევ აი ტელეფონების ისრულ არის არსებული ჩანაწერები აი როგორ პირდაპირ მოუწოდებდა ის არეულობისკენ აფეთქებებისკენ და რაც მოგვისმენია ჩვენ ამ უკრაინული რაღაც არხებით ხო ასე რომ ეს იგივე იმას გავს რომ ვერ ისვენებენ ისინი ფაქტიურად არიან დასულები და უცნესობაში არიან ამ შემად მაგრამ მე მიმაჩნია რომ მაგალითად აი წლევანდელი ხანძრების ამბავი ეს ამ თემას არ ეხება მაგრამ მე მაინც მიმაჩნია ჩემი ხედვით რომ რამდენიმეჯერ ინტერნეტში გავწერე ეს თუ გიკითხიათ რომ აი რამდენი ხანძრები გაწუთ დივერსია ჩანს რომ აშკარა კანისტრები ტყეებში რაღაცა და კითხები დამისვამს კრიტორიკული გვარებით რომ კი მაგრამ აი ეს რო ესეთი ახლა სულ ახანს იყო კიდე რომელიღაცა ელექტროსადგურზე აფეთქება ზუსტად ხანძარი რამოდენიმე დღეს უკან ხო ეს შემთხვევით არ არის ნამდვილად ხო და კრიტორიკული კითხები დამისვამს იმაში ინტერნეტში Facebook გვერდზე რომ კი მაგრამ ამდენი ხანძრები როა ბორჯომში კახეთში აქეთ გვერდზე გამოწეული აჭარაშიც იყო პერიოდში და თარგამაძე და ბარამიძე სად არიან მეთქი ესე წერტი თქვენ წინა გადაცემაშიც თქვით ხო აი იმიტომ რომ და მე აღმოჩნდა ერთ მომენტში რომ ბარამიძე ბორჯომის ტყეში იმ დროს აი რომ ძინვარებდა ეს რაღაცა მეგობრები დაუპატიჟებია ტყეებში და ცხენით გულაობდნენ და მე ჩამოვარდა და ახლა ნამდვილად დავიჯერე თქვენი პარაფსიქოლოგიური ასე ვთქვათ იმიტომ რომ მე გარკვეული სახის ინფორმაციები მაქვს ბუნებრივია ამას ახლა ეთერში ვერ ვიტყვი ეს არაა საეთერო თემა პირდაპირ 10-იანში გაარტყა ახლა ვიმარ რა ქვია ბატონმა დემურმა ხო და აი ეს მიუხედავად დღეს პირველად ხედავ და არ მქონდა იმის შესაძლებლობა რომ მანამდე იგივე ვთქვა ჩვენს ტელევიზიასთან დაკავშირებით რაც უთქვამს ბატონ დემურს ორჯერ ძალიან სერიოზული ჩაატარა თავისი ქმედება რომ დაენახა ეს პარაფსიქოლოგებს და ეს მედიტაცია რაღაც ძალიან საშიში ქმედება ალბათ და რაც თქვა აი ის ზუსტად ახდა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მაგრამ ეს ასე ახდა და ახლა იმასაც მეუბნება რომ ეს ტელევიზია საკმაოდ წარმატებული იქნება ალბათ ნაბიჯ კიდე უნდა წავიდეთ კარგით გადავუხვიე ძალიან თემას და ბატონო დემურ თქვენ არ დაგისრულებიათ ვიცი და არც ბატონ კონსტანტინეს არ გაუკეთებია ახლა თქვენს ნათქვამზე კომენტარი თუმცა კომენტარი გააკეთა იმიტომ რომ დარწმუნდა თქვენს ხედვაში ბატონო დემურ მე ის მაინტერესებს ახლა კითხოთ ორივეს და აღარ დაველოდები თქვენ თვითონ ბატონი კოტე როცა სურვილი ექნება ჩაერთოს რამდენად კავშირშია დღევანდელ ხელისუფლებასთან წინა ხელისუფლება თუნდაც აი ამ კუთხით რამდენად სინქრონში მუშაობენ ესენი ალბათ უწყობს თუ არა ეს დღევანდელი ხელისუფლება წინა ხელისუფლებას ხელს
რაღაცა, იმიტომ რომ ხალხში არსებობს ასეთი ეჭვები. მე ამ რამდენად ტანდემში მოიაზრებიან ესენი 5 წუთი დაგვჭა პირველი ბლოკის დასასრულამდე. ტანდემში ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ ესენი მუშაობენ სინქრონულად, ასე ვთქვათ, მაგრამ ის რომ ნებსით უფრო არა, ნებსით არა, უნებლიეთ, ანუ იმიტომ რომ არ არიან კვალიფიციურები, იმიტომ რომ ერთ მომენტში აწყობთ საფრთხობელა ნაციონალური მოძრაობის სახით, როცა უნდათ მაშინ ხსენებენ ბადიმრების ამბავს, როცა უნდა ასე ერთნაირად მოლაპარაკებით რაღაცა სინქრონში რომ აკეთებდნენ ამ რაღაცებს, ასე ვერ ვიტყვი, მაგრამ ну, რა ვიცი, თავიანთი ცალკე არ არიან, ხო? ხო, ცალკე მთლად გაყრელები არ არიან. ერთი ცოტა იცი რომ აი ცოლი და ქმარი რომ ერთმანეთს გაეყრება და მაინც ერთ-ერთში რომ ცხოვრობენ. მაინც ერთად რო არიან, აი დაახლოებით ესეა. ხო, ამათი ამბავი და ისა რა ქვია. ამიტომ ასე ადგილად აკეთებენ იმას, რა ინსტრუქციებიც მოდის იქიდან ნაციონალური მოძრაობა დაუშვათ რა ინსტრუქციებსაც იღებს ის ბელადიროა ხო იმისგან რაც იღებენ, აი მისი განხორციელების ვარიანტები რაღაც უფრო ადვილად კეთდება და ამიტომ ფიქრობ რომ აი რაღაცნაირად ნებსით უნებლიეთ უწყობენ ერთმანეთს საბოლოო ჯამში. ბატონო კოტე, რაც შეეხება ყოფილი და ახალი ხელისუფლების ურთიერთკავშირს, ხო, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ეხლა მე ივანიშვილმა გააკეთა თავის დროზე განცხადება, თუ გახსოვთ თქვენ, მისი პირველი ინტერვიუ შუა უნდა გაიკრიფოს თაობაზე, ხო? და ეს ჩემთვის მე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ პატივს ვცემ ამ ადამიანს იმის გამო, რომ ფაქტიურად მოახდინა ის, რაც მოახდინა ქვეყანაში და ხალხს ქუჩებში არ კლავენ, ბიზნესებს აღარ ართმევენ ინფორმით რა. როგორ არ კლავენ ბატონო კოტე? ხო, დაახლოებით ახლა ისეთი მასალა ხასიათი აღარ აქვს პირდაპირ. არა ეს მისი დამსახურება, მაგრამ მისი შეცდომა, არ ვიცი ახლა რბილად ვიტყვი რა ეს მისი შეცდომა იყო, იცი როდესაც ადამიანი ამბობს იმას, რომ შუა უნდა გაიკრიფოს, ეს ფაქტიურად ნიშნავს ქვეტექს იმის, რომ უნდა დარჩეს ნაციონალური მოძრაობა იმაში, რა ქვია, ხელისუფლებაში კი არა პოლიტიკურ ველზე. და სწორედ ეს არის მიმანიშნებელი იმ კოჰაბიტაციის, რა კოჰაბიტაციაც შედგა ამ შორის. ამიტომ ბუნებრივია ესე მარტივად ვერ შევხედავ და ვერ ვიტყვი ჩვენ ამ თემებზე. ეს ესეა ნამდვილად. გასაგებია. ჩვენ ახლა გავდივართ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით ფოთის სპორტს, ანაგლიის ამბებს და კიდევ იმ პრობლემას და იმ ტკივნეულ საკითხს თუ ბედნიერ საკითხს, რომელიც დიდი იმპერიის მეფემ ტრამპმა რომ გამოაცხადა იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად. დაგველოდეთ, მალე დავუბრუნდებით.
ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო ზაპარიკო სიმღერის და სიცილის დრო დამგარიყო ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო მათქმევინეთ If I were a human being, I'd head straight for New Orleans, and I'd blow this horn so hot and strong like no one they've ever seen. You heard of Louis Armstrong, Mr. Sidney Bechet. All those boys gonna step aside when they hear this old ex-skater play. Listen. When I'm human, as I hope to be, I'm gonna blow this horn till the cows come home, and everyone's gonna bow down to me. Thank you. Oh, thank you. I love you too, baby. სარეკლამო ჭრის შემდეგ ჩვენ კვლავ ეთერში ვართ და სანამ რეკლამა მიდიოდა, მანამდე ბუნებრივია შესვენებაზე ჩვენ მქონდა გარკვეული საუბრები და აღმოჩნდა, რომ ეს სწორად შემირჩევია რესპონდენტები, პარაფსიქოლოგია და პარაფსიქოლოგები, ოღონდ სერიოზული პარაფსიქოლოგები სამსახურებს, შესაბამის სამსახურებს ბუნებრივია ეხმარებიან და მათი ვერსიები თუ მათი თვალით ნანახი, მე ვიძახი პარაფსიქოლოგიური თვალით ნანახი, ხელს აძლევს სპეცსამსახურებს და შესაბამის სტრუქტურებს გამოძიების სწორად წარმართვაში, ასე არ არის, ასე კი, ნამდვილად ასეა და დიახ და აი ბატონო კოტე, რასაც მეუბნებოდით და მითხარით კიდეც რომ პირდაპირ ეთერში ვიტყვიო, აი თქვენ თუ იტყვით, იმიტომ რომ თქვენ რო ეს არ გეთქვათ, მე არ მივცემდი თავს უფლებას რომ მსგავსი შეკითხვა დამესვა ან პასუხი მომეთხოვა. სხვათა შორის პარაფსიქოლოგიის ესეთი აქტიური გამოჩენა სპეცსამსახურების ინტერესებში და თვალთახედვის არეში მოხვედრის, ეს არის სპეციალური კატეგორია ადამიანების, რომელსაც აქვთ განსაკუთრებული ნიჭი და განსაკუთრებული ფენომენი, რომლის არ გამოყენება სხვა სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე არის ფაქტიურად დანაშაულის სტოლფასი. სხვათა შორის ამას მიხვდნენ პირველად ებრაული სპეცსამსახურები და მათ დაიწყეს აქტიურად ამის გამოყენება. მხედველობაში მაქვს მოსადი და არა მარტო მოსადი, ებრაულმა კონდაზორმა შინბეტმაც დაიწყო ამაზე აქტიურად მუშაობა. ამას აყვნენ შემდეგ დასავლეთის სპეცსამსახურები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურებიც და ძირითადად CIA, რომელიც ეგრეთ წოდებული ЦРУ, რუსული აბრევიატურით, რომელიც აქტიურად იყენებს ამას თავის საქმიანობაში. პარაფსიქოლოგების გამოყენება ცუდი გაგებით შეურაცხყოფისთვის არ ვიძახი ამას გამოყენებას, ვიძახი კარგი გაგებით ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ეს ნიჭი აუცილებელია და საკმაოდ ისეთი გახმაურებული საქმეები იქნა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სერიული მკვლელობების საქმეები და სხვათა შორის აი ჩიკატილოს მოეშვა დასავლურ სპეცსამსახურებს, ჩიკატილოს გამოვლენის საკითხშიც კი ეს არის სერიული მკვლელი, რომელიც
საკმაოდ აი ესე ააფორი აქ ეს რა ქვია მთელი პოსტსაბჭოთა სივრცე და რუსეთის ტერიტორია განსაკუთრებით იქაც რუსულმა სპეცსამსახურებმა გამოიყენეს პარაფსიქოლოგების აქტიური დახმარება, საკმაოდ სერიოზული პარაფსიქოლოგების აქტიური დახმარება და მათ მიაღწია საბოლოოდ იმ შედეგს, რა შედეგიც უნდა მიაღწია. ეხლა მე არ ჩაუღმავდები სპეციფიკურ დეტალებს და სპეცსამსახურებისთვის დახურულ თემატიკას, მაგრამ ეს არის ძალიან დამხმარე საშუალება იმისათვის და ესეთი ადამიანები ნამდვილად არ უნდა იყვნენ ისე, რომ ისინი ბუნებრივია თვალისწინ მათ შეუძლიათ თავიანთ პარაფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, ცოდნა გამოიყენონ სხვადასხვა მიმართულებით და ბუნებრივია, ესეც ყურადღების ცენტრში არის და ყურადღების ინტერესი იმსახურებს სპეცსამსახურების მხრიდან. სულაც არ გამიგოთ, ეს ესეა აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენი შესაძლებლობები და თქვენნაირი ადამიანების შესაძლებლობები შეიძლება სხვა ინტერესებშიც იყოს გამოყენებული და მათ შორის ქვეყნის საზიანო ინტერესებში შეიძლება იყოს ეს გამოყენებული და ესე არ მოხდეს ბუნებრივია ესეთი კონტაქტები უნდა არსებობდეს შესაბამისად და შესაბამის დაფასებაც უნდა ქონდეთ ასეთ ადამიანებს მათ უნდა ქონდეთ თავიანთი ცოდნის მეცნიერული ცოდნის გაღრმავების უფრო თავიანთი საქმიანობის უფრო აქტიური შესაძლებლობების ასე გამოხატვა ბუნებრივია ეს შეიძლება არ იყოს ფართოდ აფიშირებული და ისე რომ საზოგადოებისათვის მთლიანად ამ საქმიანობის შესახებ ყველა დეტალი არ იყოს ცნობილი, მაგრამ ბუნებრივია ამის შესახებ უნდა იცოდნენ სპეცსამსახურებმა და ისინი უნდა იყენებდნენ ამას ქვეყნის ინტერესებში. აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა. ესეთი შესაძლებლობები იყო, არის და იარსებობს მომავალშიც, რა თქმა უნდა. და აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ერთ-ერთი გადაცემის შემდეგ ბატონ დემურთან რომ მქონდა კონფლიქტურ ზონებზე ბატონ დემურთან დაკავშირებით ჩვენს მონიტორზე მითითებულ ტელეფონის ნომერზე დაგვიკავშირდა ადამიანი რომელმაც არ გაამჟღავნა თავისი ვინაობა, მაგრამ თხოვა რომ მას აფხაზეთის საკითხი ძალიან აღელვებს და აფხაზეთთან მიმართებაში ჰქონდა მე და თქვენ ბატონო დემურ მაშინ საუბრები. მე რა თქმა უნდა ბატონი დემურის ნებართვით ისიც ხოლდა ბატონი დემურის ტელეფონის ნომერს, მე ბატონ დემურს დავუკავშირდი, მან მითხრა რომ იმეცა ტელეფონის ნომერი. თუმცა არ ვიცი ბატონ დემურს ამის თაობაზე სურს თუ არა ასე პირდაპირ ეთერში განაცხადოს, მაგრამ როგორც მან მითხრა, მას ის პიროვნება დიდად არ მოეწონა, როდესაც შეხვდნენ, ამიტომ მე მაყურებელს ვთხოვ, რომ რაც არ უნდა დაგვირეკონ და კატეგორიულად მოითხოვონ იგივე ბატონ დემურთან დაკავშირება, ან თუნდაც ბატონ კონსტანტინესთან, ან ჩემს ნებისმიერ რესპონდენტთან დაკავშირება ჩვენს ტელეფონის ნომერზე შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, დატოვონ შეკითხვები, რადგან მე არც ერთ შემთხვევაში აღარ მივცემ თავს უფლებას, რომ დამეთანხმდნენ ჩემი რესპონდენტები მათთან კავშირზე, ამიტომ დატოვეთ თქვენ შეკითხვები და ჩვენი რესპონდენტები, ჩვენი სტუმრები ამ შეკითხვებზე ეთერში გაგცემენ პასუხს. მე ვფიქრობ, რომ ასე იქნება საჭირო, იმიტომ რომ მე არ ვიცი საქართველოში ვის რა მდგომარეობა იქნება და საერთოდ ვის რა მიზანი ამოძრავებს. ასე რომ ეს ადამიანები არ არიან უბრალო ადამიანები და აქედან გამომდინარე ჩვენ მათ უსაფრთხოებაზე გარკვეულწილად ვზრუნავთ. იმიტომ რომ ისინი აგერ ჩვენთან მოდიან და საინტერესო გაფრთხილებებს თუ საინტერესო ამბებს ეუბნებიან მაყურებელს არა უბრალოდ საუბრისთვის, არამედ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ასე რომ ჩვენ ვალდებულები ვართ მათ მოგუფრთხილდეთ. ბატონო დემურ, მოდით დავუბრუნდეთ იმ საკითხებს, რაც თქვათ აი ბოლო მოვლენებს ეხება კიდე ბატონმა კონსტანტინემ თქვა, რომ ისე აღარ არისო მკვლელობებიო, ბიზნესების ჩამორთმევაო და ასე შემდეგ, მაგრამ სულ ახლა ხანს მოხდა საშინელი ტრაგედიები, რომ აღარ ვისაუბროთ თქვათ იმ სპეცოპერაციაზე, ლეოგრანჩი მომხდარა ამ ტრაგედიაზე, მე ყველას კიდევ თანავუგრძნობ ყველა დაღუპულს, რაც ინფორმაცია ვიცით და გახმოვანდა ეს ინფორმაცია ყველას აბსოლუტურად უთანახმდნო მათ ოჯახებს, დაღუპულების ოჯახებს და აქვე არ უნდა დავივიწყოთ
წამალი, რომელიც ასე თავისუფლად შემოვიდა საქართველოში ჩვენთან სამწუხაროდ, რომელი გზებიდან შემოდის, საიდან ხდება ასე ადვილად წამალი ჩვენთან საქართველოში და ამ წამალს ეწირებიან ჩვენი მომავალი თაობები, აღარაფერს ვამბობ ჩვენს თაობებზე და ჩვენს წინა თაობებზე, რომლებიც წამლის მომხმარებლები არიან. დეკრიმინალიზაციაზე საუბრობენ, მარიხუანას დეკრიმინალიზაციაზე და ასე შემდეგ. ამ დროს აღმოჩნდა ინფორმაციები, მოვიდა ჩემამდე, რომ სკოლის მოსწავლეები ძალიან თავისუფლად მოიხმარენ წამალს და გაბრუებულები დადიან სკოლაში. ბავშვები აღარ სწავლობენ, ვეღარ სწავლობენ გამომდინარე აი ამ წამლის მოხმარებიდან და ასე შემდეგ. სიგარეტზე აღარა მაქვს უკვე საუბარი, რომელიც ძალიან ადვილად იყიდება პატარა ბავშვებზე და ასე შემდეგ. მკვლელობებზე აღარაფერს ვამბობ, რომელიც ასე თავისუფალი გახდა თითქოს და სადისტური მკვლელობები მიდის, იქ კანიბალიზმი წამოვიდა, იქ მსგავსი რაღაცები რა ხდება ბატონო დემურ, იქნებ მითხრათ თქვენი ხედვით აი ანაკლიაში ამ ზაფხულს წამალს შეეწირა პატარა ბავშვები, მე თანამგზნობ ოჯახს, რომელსაც დაეღუპა ანგელოზევით შვილები. აგერ ახლახანს მოხდა კიდევ თვითმკვლელობის ვერსია გათამაშდა თითქოს და სინამდვილეში ღმერთმა იცის რა მოხდა, ფეხბურთის ამბებს შეეწირა, ფეხბურთის მწვრთნელი პოჩი, დიახ, ტუღუში, თუ არ ვცდები ხო, გვარი, ილია ტუღუში, ახალგაზრდა მამაკაცი და საერთოდ რაღაც ხდება, რა ფონი არის ბატონო დემურ, ეს ხო საქართველოსთვის მომაკვდინებელია, ჩვენ ძალიან ცოტანი დავჭით. მოდით ვისაუბროთ რა ხდება თუნდაც იგივე ანაკლიაში და არა მარტო ანაკლიაში, რა თქმა უნდა. უბრალოდ იქ მოხდა, იქ დატრიალდა ეს ტრაგედია. აგერ თბილისში დატრიალდა ტრაგედია. იქ დატრიალდა ტრაგედია, აქ მოკლედ საქართველოს ტერიტორიაზე. როგორ ხდება ამისი შემოსვლა? გასაგებია, რომ რაღაცა გარკვეული გზებით რა არის, საიდან შემოდის ეს გზები, საიდან იხსნება. აი რას ხედავ თქვენ და მე რას მოვიდა ბატონო კოტე? როგორც წარმოუდგენია, შეეცდები ახსნა ეს მოვლენები, მაგრამ პირველი და მთავარი რატომ არის ასეთი ამბები ჩვენთან ამ მიმართულებით არის ის, რომ ქვეყანაში 26 წელიწადია ტარდება ანტიეროვნული პოლიტიკა. აი მთავარი მიზეზი იმისა, რაც აი ამ ნარკოტიკებს ჩერდება, მე მისგან გამომდინარე მკვლელობებს, თვითმკვლელობებს, ლეგალიზაციას ნარკოტიკების ამისაგან თესავენ იმაში, რა ქვია, პირდაპირ გირჩის წარმომადგენლები თესავენ სტუდიებში ამ იმასა, რა. ანტიეროვნული პოლიტიკა, ეს არის შემადგენელი ანტიეროვნული პოლიტიკის, არა მარტო აი ამ კოკაინისა და რაღაც მარიხუანას მიმართულებით აფრიკაშიც იქნება სხვადასხვა სახის ამბები. ანუ ესე იგი გეგმა იწერება, რაღაც ჩვენი ქვეყნის მიღმა, გეგმა იწერება იმის, რომ თაობა, ახალი თაობა, რომელიც ამოვიდა, იყოს აი ასეთი, ესე იგი, როგორიც არის ის ახლა. და როგორია ეს თაობა არის, ну აბსოლუტურად ბედნიერი გამონაკლისების გარდა არის მოაზრო თაობა აბსოლუტურად. გამოაშტერეს ახალი თაობას სპეციალურად გამოაშტერა რა ორგანოები არიან ამაში ჩართული, ვინც ამას უწყობს ხელს, ეს უკვე ჩემი ხების ფირმა, მაგრამ ანტიეროვნული ძალები არიან ჩართული, რომ საქართველოში მინიმუმ 2 თაობა, მინიმუმ 2 იქნეს ისეთი, რომელიც ადვილად მართული იქნება ამ ნარკოტიკებით, იმ ვიცობით, რაც სკოლაში არ ასწავლიან არაფერს ფაქტიურად. ამოიღეს ეკლესიის რელიგიის კათოლიკები ასწავლიან, მე აი ეს ინტერნეტი ძალიან მოქმედებს, ძალიან ცუდად და ფაქტიურად მე ერთი 12 წლის წინ მაქვს
აჭარა ეს არის ესეთი ხაზითი გამოქვეყნებული და უწოდე ამ თაობას დაკარგული თაობა. ეს თაობა არ ვარგა არაფრად. ახლა ამ თაობას ეს ამ თაობას ჩვენი ქვეყანა რო იყოს ნორმალური ქვეყანა, ჩამოყალიბებული ქვეყანა, იდეალური არა, მეტნაკლებად ქვეყანა გავდეს ქვეყანას, აი ეს თაობა არის ავამტყოფი თაობა და უმკურნალო და უმრავლე აბსოლუტურ უმრავლესობას. აი რომ გაივლი ქალაქში ესენი როგორ მოძრაობენ, როგორ გადადიან, როგორ ადიან, კიდე სკოლიდან როგორ ჩამოდი ავამტყოფი თაობაა ეს. და სპეციალურად ეს ესე გააკეთეს, რომ ასე ტრადიციის მქონე ქვეყანაში ყოფილიყო ესეთი უმართავი ფაქტიურად, უმართავი აგერ მეგობართან ისაუბრე და ზუსტად ურტყამდა იმ ინფორმაციას, რომ ეს იგი დღეს ვერ მოძებნი მეგობარს ნორმალურ ადამიანს რომ დააჯდე და ელაპარაკო, ისეთი ამბავია. გააფუჭეს თაობა და აპირებენ კიდევ უარესად გაფუჭებას. მოწამლეს თაობა და აპირებენ კიდევ უფრო მოწამვლას. ახლა აქ თქვენ ახსენეთ რომ აი ისო ქუჩებში არის ხრიტება ახალ ხაზდები ნაციონალურ ეპოქაში რო იყო ისე. კი ბატონო, მართალია და მეც ხედავ რომ არ ხრიტება, მაგრამ იწამლება თვითმკვლელობები ვარდება ფანჯრიდან. რა მნიშვნელობა აქვს ავტომატი დახვეტება ახალ ხაზდა თუ ერთმანეთი მოუკლავ თან თავი მოუკლავს. ხო, ანუ ჯერობით სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება არ არის იმაზრზე მისული რომ იღუპება ქვეყანა. ფაქტობრივად იღუპება ყოველ დღე იძირება ჭაობში. აი ეს დაავადებულია იმ ბაცილით, რომელიც შემოაგზავნეს, ეს არა აქვს მნიშვნელობა. რუსეთიდან არის შემოსული ასეთი დოქტრინა თუ ვაშინგტონიდან. მე ვფიქრობ, რომ ორივე მიმართულება მუშაობს. აი ამიტომ მანამ არ ეყოლება ქვეყანას ეროვნული მთავრობა, ეს ანტიეროვნული პოლიტიკა გაგრძელდება ხვალაც, გაგრძელდება უფრო მომავალში და უფრო უარესი მდგომარეობა. მე ხედავ, რომ ძალიან ცუდად მიდის ჩვენი ქვეყნის მომავლის ამბები. თუმცა ამბობენ ამათ არც არ ეჭგარებათ, იმიტომ რომ მილიარდერები არიან, მილიონერები არიან ამ თავრობაში. არ ეჭგარებათ ამათ. აი ესენი ძელადიან იმგენს გეგმავენ იქი იქვე აფხაზეთის მიმართული. არ ეჭგარებათ რომ მაგალითად დიპლომატიური ურთიერთობა აღდგეს რუსეთთან და უფრო ინტენსიურად წავიდეს ლაპარაკებები. არა, ნაბიჯი ბიზნეს მაგალითად არ ეჭგარება არცად. ხო და მაგრამ მთავრობას არ ეჭგარება, არიღებს რადიკალურ სტონებს ამ მიმართულებით და ქვეყანა იღუპება და მისი მთავარი მამოძრავებელი ძალა ახალ გაზრდობა ავადდება და იღუპება. ამიტომ ჩვენს ქვეყნის მომავალს მე რაღაც პესიმიზმი კი არა ვარ შეყურებელი, მაგრამ მაინც უყურებ ისეთ რუხ ფერებში. ამ მდგომარეობა არის ძალიან ცუდი ამ მომენტისათვის. ჩვენი ხედვით არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, რომელიც ყოველ დღე იქნება უფრო ცუდი მიმართულებით და არ ვიცი ახლა თუ ისეთი ვითარება შეიძლება ან ღმერთი რაღაც გაუხსნის გონებას ადამიანებს, შემოაბრუნებს ღმერთისკენ და მოვა უფრო ნორმალური და ეროვნულად მოაზროვნე მთავრობა. აი ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომ აი ეს ძალიან ცუდი პროცესი გაჩერდეს და მე პოზიტივები წავიდეს. ბატონო კოტე, მოდით ახლა თქვენთან გადმოვალ ასეთი შეკითხვით. ბატონმა
დემურმა ისაუბრა, რომ აუცილებელია ეროვნული ხელისუფლების დამკვიდრება უკვე მისი შემოსვლა საქართველოს ინტერესებიდან, ჩვენი სამშობლოს შენარჩუნების ინტერესებიდან გამომდინარე და არა უბრალოდ შენარჩუნების, ჯერ შენარჩუნების, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის უკვე ასეთი აზრი, რომ ჩვენ საქართველოს უკვე და ქართველები გადაშენების პირას ვართ და ამ სიაში ვართ შეყვანილები. ამიტომ ჯერ შენარჩუნება და შემდეგ გამტკიცება. სპეცსამსახურებს ძალიან დიდი როლი მიუძღვით პროპაგანდის საშუალებებში, აგიტაცია პროპაგანდის, იმიტომ რომ მათგან ვრცელდება ჭორიც და ჭორი იმისათვის, რომ როგორ ჩააგდონ ინფორმაცია და ეს ინფორმაცია როგორ მოედოს. ანუ სპეცსამსახური წესით უნდა გამოდიოდეს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე და ხშირად დღეს განსაკუთრებით და მე დღეში გულისხმობ თუნდაც აი 66 წელს და ისა უნდა გამოდიოდეს, მაგრამ რატომღაც საწინააღმდეგოდ გამოდის და მომავალი თაობა იღუპება. ამ დროს მას შეუძლია ასევე რაღაც მარცვალი ჩააგდოს იმისათვის, რომ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ეს მარცვალი გაღვივდეს და დადებითი იყოს ჩვენი ახალგაზრდობისა თუ ჩვენი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. მოდით აი ამ თემებს, აი ამ საკითხებს განვაგრძობ აი იმ კითხვით. დონალდ ტრამპი გამოვიდა საკითხით იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად. ანუ ეს არის თითქოს მოწოდება იმისათვის, რომ იერუსალიმი როგორც მაცხოვრის ტაძარი, აი ასე რომ ვთქვათ, მაცხოვრის ადგილი, ეს არის ქრისტიანობისთვის, ქრისტიანობის გასაძლიერებელი მომენტი, რომელსაც რა თქმა უნდა აი ამ წინადადებას ძალიან ცუდად გამოეხმაურნენ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები და ამან აღშფოთება გამოიწვია უამრავ და არა მარტო სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, რომლის პაპის ვატიკანმაც გააკეთა ძალიან ფრთხილი განცხადება ამასთან დაკავშირებით. და აი ამაზე მინდა თქვენს გასცეთ პასუხი და აი დავასრულებ. ასევე არის ბიბლიაში მინიშნებული, რომ ანტიქრისტე იქ ადაგებს ქრისტიანობასო. დონალდ ტრამპი ჯერ კიდევ მიშას პერიოდში საკმაოდ სერიოზულდა მიშა სააკაშვილის ძალიან დიდ მეგობრად მოიაზრებოდა და მხარდამჭერად. რას ნიშნავს მისი მხრიდან აი ეს განცხადება და აი ეს საერთაშორისო სპეცსამსახურები თუ საქართველოს სპეცსამსახურები დიახ რა დამოკიდებულებაში არიან? კეთილი, ცოტა ღრმად უნდა შევხედოთ ამ თემას, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ნათქვამი სიტყვა. საერთოდ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, როდესაც აკეთებს ესეთ განცხადებას, ეს არ არის მისი პირადი განცხადება. ამ პირადი განცხადების უკან მოიაზრება მთელი სისტემის, ასე ვთქვათ, და მთელი ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ინტერესების, ასე ვთქვათ, მთავარი მიმართულება და ღერძი. დღეს ახლა ყველა თუ გავაანალიზებთ სიტუაციას, რა ხდება ახლო აღმოსავლეთში. ახლო აღმოსავლეთში არის ფაქტიურად ის სიტუაცია, რომ რუსეთმა ფაქტიურად დაამყარა კონტროლი მთლიანად სირიაზე და ჩაკეტა უდიდესი არტერია, მე ვფიქრობ, უმოკლესი გზა არაბული ნავთობისათვის, რომელიც გადიოდა სირიის პორტებიდან ევროპაში, ეს უმოკლესი გზა და ფაქტიურად აქედან შესაბამისი კონტროლიც, იმიტომ რომ მიხვდა, რომ თავისი პოლიტიკა შეერთებულმა შტატებმა და ობამას პოლიტიკამ საბოლოოდ განიცადა კრახი იმაში, რა ქვია, ახლო აღმოსავლეთში. ეს დაიწყო ჯერ კიდევ ობამამდე, დაიწყო ერაყის კრიზისით, დაიწყო იმ ასე ვთქვათ პრობლემატიკით, რომელიც 90-იან წლებს გამოყვა და საბოლოო ჯამში მივიყვანა იმ სიტუაციამდე, რა სიტუაციას გვესვა. საბოლოო ჯამში მან მიცა რუსეთს საშუალება იმისათვის, რომ გაეფართოვებინა თავისი გავლენები, თავისი არეალი და ბუნებრივია, იქაც საკმაოდ ძლიერი სპეცსამსახურები არიან რუსეთში, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში და მათ აი ეს თავიანთი ინტერესი ჩადეს ამ მიმართულებაზე და ჩადეს მთელი რესურსი იმისათვის, რომ მოეხდინათ და ფეხი მოეკიდებინათ სირიაში. ეხლა სირიაში ფეხის მოკიდება და იერუსალიმის გამოცხადებაც ფაქტიურად
აი ამ განცხადებამ რა ეფექტი ითამაშა, მოდი შევხედოთ, ხო? თურქეთმა ამაზე გააკეთა მძლავრი რეაქცია, ის დაემუქრა ისრაელს, რომ და ამერიკის შეერთებული შტატებსაც გაწყობს ურთიერთობას, მით უმეტეს ისრაელსა და თურქეთს შორის ძალიან რთული ვითარებაა და ამასთან არ უნდა დაგვავიწყდეს ერთი გარემოებაც, რომ იერუსალიმი არ გახლავთ ასე ვთქვათ, ერთი რომელიმე ერის კუთვნილება. იერუსალიმი არის 4 რელიგიის, ასე ვთქვათ, წმინდა ქალაქი და ბუნებრივია აი ესეთი მე ამას ვაფასებ როგორც პროვოკაციულ განცხადებას, მინდა გითხრათ, რომელსაც აქვს თავისი გარკვეული მესიჯები და თავისი გარკვეული ინტერესები და ეს შეიძლება ასხავდეს არა მარტო ამერიკის შეერთებული შტატების იმაზე რა ქვია წისქვილზე წყავს, არამედ რუსეთის წისქვილზეც წყავს, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს ბუნებრივია დაპირისპირებას რეგიონში ისრაელსა და პალესტინას შორის ყველაზე მცირე და ეს შეიძლება მოედოს მთელ არაბულ სამყაროსაც, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირეებსაც და ბუნებრივია მან შეიძლება გამოიწვიოს გლობალური დაპირისპირება რეგიონში, სადაც თურქეთი შეეცდება იყოს პირველი და დამცველი, ასე ვთქვათ, იმისა რა ქვია, ისლამისა იერუსალიმში და მის ტერიტორიაზე რა ქვია. ახლო აღმოსავლეთში ის გახდეს ფაქტობრივი ლიდერი აი ამ სამყაროსთვის და ის ცდილობს ამაში აქტიურად გადაიხაროს რუსეთის მხარეს, იმიტომ რომ იცის რომ რუსული ინტერესი აქ უკვე მძლავრია და ის ვერაფერს ვეღარ იზავს იმისათვის რომ დაუპირისპირდეს აშკარად იმას რა ქვია რუსეთს. ძალიან რთული პირობების, ძალიან რთული გეოპოლიტიკური ვითარებაში აღმოჩნდით დღესდღეობით და ამან შეიძლება გამოიწვიოს გლობალური დაპირისპირებას აქ. ისე იმდენად არის ჩახლართული ვითარება, რომ აი ეს ფითილი, რომელიც ახლა გადმოგდებული იყო, ხო, ამან შეიძლება გლობალურ დაპირისპირებამდე, შეიძლება რელიგიურ ომებამდეც კი მივიდეთ. რელიგიურ ომებს მე არ გულისხმობ მხოლოდ ასე ვთქვათ, ქრისტიანულ და მუსულმან ისლამურ სახელმწიფოებს შორის დაპირისპირებას. მე გულისხმობ უშუალოდ შიგნით ისლამშიც დაპირისპირებას და განხეთქილების შეტანას. მე გულისხმობ უშუალოდ კათოლიციზმშიც და ასე ვთქვათ, მართლმადიდებლობაშიც აი მის შეტანა. ეს ძალიან ისეთი დაუფიქრებელი ნაბიჯია, მე ვფიქრობ, გადადგმული და ძალიან ისეთი ნაბიჯია, რომელიც გლობალურ დაპირისპირებამდე მიიყვანს მსოფლიოს და ბუნებრივია მე არ ვიცი რა კუთხით და რაზე დაყნობით იქნა ეს გაკეთებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი ამ პოლიტიკაში ამღვრეულ წყალში უფრო შეეცდებიან, უფრო მეტად დაიჭირონ თევზი და ეს ხომ უბიძგებს და ალბათ უბიძგებს ისრაელის ჩართვას აი ამ კონფლიქტში. თუ ისრაელი ჩაერთვა ამ კონფლიქტში და უფრო აი ეს ნაბიჯია გადადგმული, რომ ისრაელსა და აი ამ ქვეყნებს შორის გამოიწვიოს დაპირისპირება. მე ვიძახი პირველ რიგში და მთავარი სამიზნე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ირანია, ყველამ ვიცით, ეს რაც ხდება, ყველაფერი ირანის გულისთვის ხდება. ბუნებრივია, აქეთ იქნება მიმართული და ამერიკის შეერთებულ შტატებს არ უნდა ამ შემთხვევაში მარტო ყოფნა და მარტო მოქმედება ამ სიტუაციაში მას ჭირდება მოკავშირე ადგილზე და ყველამ კარგად ვიცით ნეტანიაჰუს და ის ურთიერთობები, ტრამპის ურთიერთობები, ისინი მეგობრები არიან და ეს განცხადებაც აი ამ კონტექსტში შეიძლება იყოს დაყენებული. მე ვფიქრობ, ამას შეუძლია ძალიან ცუდი შედეგები მოუტანოს თვითონ ებრაელ მოსახლეობას და ებრაელ ერს ადგილზე. ამიტომ ბუნებრივია საბოლოო ჯამში მაინც ეს იქნება ებრაელი ხალხის გადასაწყვეტი და მე არ ამგონია, რომ ისინი წავიდნენ იმაზე, რომ იერუსალიმი გამოაცხადონ ისრაელის დედაქალაქად, იმიტომ რომ მათ ძალიან ჭკვიანი ხალხი არიან ისინი და თავის დროზეც აი რომ ქონდათ მათ ამის შესაძლებლობა ამის გაკეთების, მაგრამ არ გაკეთა. ერთადერთი ქვეყანა, ვინც ახლა მხარი დაუჭირა ტრამპის ამ მოთხოვნას, იყო ჩეხეთი. საკმაოდ ისეთი გაკურებული დავში მინდა გითხრათ ამ გარემოიდან გამომდინარე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ევროპა ამაზე არ წავა და არც ევროპული საზოგადოება მას მხარს არ დაუჭერს. ბატონო დემურ, კითხვები დააყენა დასვა ბატონმა კონსტანტინემ და მან როგორც სპეცსამსახურის წარმომადგენელმა და არა უბრალო
რა თქმა უნდა და როგორც უსაფრთხოების ექსპერტმა მიმოიხილა და თქვა ის საგანგაშო ვითარება ის წინაშეც შეიძლება დადგეს მსოფლიო, მაგრამ თქვენ როგორც პარაფსიქოლოგს და ანალიტიკოს თქვენ გქონდათ ამის თაობაზე ჯერ კიდევ ადრე დაწერილი და ანუ ასე რომ ვთქვათ ბრჭყალებში წინასწარმეტყველებდით, ანუ სამომავლო პროგნოზს აკეთებდით აღნიშნულთან დაკავშირებით. მოდით გითხარით ამის თაობაზე და რა კითხვებიც დასვა ბატონმა კონსტანტინე, მოდით იმ კითხვებს გაეცით თქვენი თვალით დანახული. რა ელოდება მსოფლიოს და მსოფლიოში საქართველოს აი ამ კუთხით. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ როგორც კი ამერიკის პრეზიდენტმა ის განცხადება გააკეთა, როგორც ბატონმა კონსტანტინემ აღნიშნა, ეგრევე უწოდებ პროვოკაციული. ეს იყო უდიდესი პროვოკაცია, რომელიც მიზნად ისახავს იქ რეულობების შეტანას და ამით ამერიკული პოზიციების მოძლიერებას, იმიტომ რომ მისი პოზიციები თურქეთში ფაქტიურად განეიტრალებულია, განულებულია ფაქტიურად, იქ რუსეთმა მოიკიდა ფეხი მხარად, სირიაშიც ფაქტიურად მან დაკარგა გავლენები. ამიტომ აი ამ ახალი თემის წამოწევით მაგი შეეცდება ამერიკელები რომ გარკვეული დივიდენდები მიიღონ პოზიციის გამაგრების მიზნით, მაგრამ მე არაერთხელ გამიწერია არაერთხელ რომ რუსული გავლენების შეჩერებას ამერიკელები ვერცები არიან თუ გინდა ამ პროვოკაციით, თუ გინდა სხვა პროვოკაციებით ვერ შეძლებენ მას მერე რაც თურქეთსა და რუსეთს შორის ფაქტიურად პოზიციები, მეგობრული პოზიციები ანდათან ძლიერდება და ამ შემთხვევაში თუ იქ რაღაცა იფეთქა მაინც იმიტომ რომ ფეთქებად საშიში განცხადება გააკეთა მან. მე 101% დარწმუნებული ვარ ჩემი იმით რომ ევროპა ამას არ აყვება მიუხედავად იმ ერთი ქვეყნის განცხადებისა, იმიტომ რომ იქ პრაგმატული აზროვნება არის და მაინც ამერიკის მკვეთრად გაძლიერებას ევროპას აწყობს ალბათ. ტრამპმა აი გუშინ ბოლოს მოусმინე რომ თუმცა შესაძლოა ეს განცხადება მან რომ გააკეთა ესო გადაიხედოს ესეც გაჟღერდა უკვე ამერიკული ადმინისტრაციიდან მას მერე რაც ევროპამ ესეთი მკვეთრი განცხადებები გააკეთა, ხო? ასე რომ ამერიკამ ეს სპონტანურად გააკეთა ნაჩქარებად უბრალოდ და მე ვფიქრობ რომ კაცობრიობის პროგრესიული კაცობრიობის გონება შებრუნდება იქიდან რომ აი ეს კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში რომელიც არც ებრაელებს და არც არაბებს არ უდავს უბედურების გარდა მე ვფიქრობ რომ გადაიხედება მაინც და უფრო პრაგმატული აზროვნება გაიმარჯვებს და კიდევ არაერთხელ ადრე გამიწერია რომ ეს ჩემი სურვილი კი არ არის, ეს არის ხედვის ნაწილი რომ ხო ამერიკას უნდა ირანის ჩაძირვა, მაგრამ ვერ მოახერხებს ერთერთი ვარიანტით, სურვილი ერთია, მაგრამ არ ემთხვევა ყველა ფაქტორები რომ ეს ესე მოხდება. მათ გაუჭირდება საკმაოდ. ხო, მათ ძალიან უნდათ უჭირდა, იმიტომ უნდათ ებრაელების ჩართვა ამაში და ისრაელის სახელმწიფოს ჩართვა. ეს არის აქეთკენ გათვლილი, რომ ისრაელი ჩართონ კონფლიქტში არაბულ სამყაროსთან. ხო, ისრაელსა და ირანს შორის უნდა ამერიკელებს რომ დაიწყოს უფრო მკვეთრი დაპირისპირება, მაგრამ ჩემი ხედვით ვერ იქნება ეს მიზანი მიღწეული და სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ აი ამ ბოლო მოვლენებიდან უფრო გაძლიერებული, თუნდაც ნაწილობრივ მაინც გაძლიერებული რუსეთი დარჩება. თურქეთთან
ერთად. მოდით მე თავდაპირველად როდესაც მეორე ბლოკში შემოვედით რეკლამის შემდეგ მე დავიწყე წამალზე საუბარი და ჩვენს მომავალ თაობაზე და შემდეგ გადავაბი ტრამპის ეს განცხადება. დაუძლოვებულია საქართველო თუნდაც მომავალი თაობით. ჩვენ საუბარზე აღარ ამაქვს უკვე საუბარი, იმიტომ რომ ჩვენი თაობა საერთოდ ჩამოაშორეს ყველა სფეროს, ის პროფესიონალი ადამიანები და აუძლურეს თავისებურად, იმიტომ რომ მით უმეტეს მამაკაცი შინჯდარი ძალიან მძიმეა, ქალები სამუშაოდ გაუშვეს, ანუ აიძულეს ეს ყველაფერი და ბავშვები გაანადგურეს, ხო, გონებრივად და ჯანმრთელობის მხრივ. საქართველოს ყველა კარი მთლიანად 4 კუთხი არ არის დაცული ღია. შემოდიან ვისაც უნდა და მოძრაობენ თავისუფლად. აქ არიან ძალიან ბევრი ის ადამიანები, არაბები, სირიელები, ისინი რა ქვია, ირანელები და ასე შემდეგ, ინდოელები და რა ვიცი მე რა კატეგორიის ხალხი აღარ ნახავარ. საქართველო დაუძლურებულია, რა ეშველება საქართველოს, რა მომავალი უწერია, ვინ გადაარჩენს საქართველოს, ეს გავიგე რომ ეროვნული ხელისუფლება უნდა მოვიდეს, მაგრამ აი ამ ეტაპზე, სანამ არ არის ეროვნული ხელისუფლება, აი ამ ეტაპზე რა გვეშველება და საქართველო რა მდგომარეობაში იქნება, ჯერ თქვენი ხედვით, თქვენი ანალიზით და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ჩვენი უსაფრთხოების ექსპერტი გააკეთებს კომენტარს. ნუ ესე იგი ეკონომიკა ყოველთვის მართავს პოლიტიკას. ეს მიღებული ფორმულა ასე რომ ეკონომიკური კუთხით თუ გავაანალიზებთ რომ ქვეყანა წინ იდის თუ უკან იდის. თუ ამბობენ გვასმენინებენ დღეს და გვეუბნებია რომ ჩვენ ძალიან ძლიერი ვართ ეკონომიკურად და ხო, ნუ ახლა ეკონომიკა წინ მიდის. ისინი ხას ამბობენ მაგის ხათემაა, მაგრამ რეალური მაჩვენებელი ის არის რომ ოცნების მოსვლის შემდეგ ლარის კურსი გაუფასურებულია 104 პუნქტით. ეს იმის მაჩვენებელი არ არის, რომ ჩვენ წინ მივდივართ. ეს იმის მაჩვენებელია, რომ უკან მივდივართ, თუმცა არ არის ის მკვლელობები ქუჩაში და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ თუ ეკონომიკა მართავს პოლიტიკას, ანუ ფული მართავს პოლიტიკას, ამ შემთხვევაში უნდა ვაღიაროთ, რომ ის ნარკოტიკული საარქ, რომელიც არსებობდა და არსებობს ახლაც, ეს არ იქნება ასე ვთქვათ კონკანივით ჩაკეტილი. ის რაც ანაკლიაში მოხდა და რამდენიმე ბავშვი დაიღუპა ამ რაღაცების მიღების შემდეგ, ესეც არ იქნება ესე უცებ ჩაკეტილი. რომ პერსპექტივები ესეთი ნათელი არ არის, ასე ვთქვათ, როგორც ესენი ამბობენ, რომ ეკონომიკა თურმე იზრდება და ასე შემდეგ და როდესაც ოჯახში გაჭირვება, როდესაც 80% ფაქტურად ყოველს ამბობენ თუ არა, სინამდვილეში 80% უმშევარია, ის ახლა იმას რომ კარტოფილს რომ ყიდის და რაღაცა მაგი არ არის ოფიციალურად 80% იქნება უმშევარი, თუმცა არ ამბობენ ასე. ამბობენ რომ თვითონ 20-30 არ არის. სირაკლემას პოზიციაში. ხო, პირიქით ამბობენ, უბრალოდ ახალოდაც ასეთი ამბებია, ანუ ეკონომიკური გასაჭირი ფაქტურად ორ მოსახლეობის 2/13-ია იქ რაღაცა ნათელი პერსპექტივები არ ჩანს. სამწუხაროდ და მინდა გეთხრათ ის რომ მდგომარეობა ამ უახლოეს პერიოდში როგორც ესენი ამბობენ და მე შვიდივე გრძელ ვადიან გათვლებს უახლოეს პერიოდში სამწუხაროდ ნათელი ფურცელი არ ჩანს. სამწუხარო ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა 3 წუთი, მე ვერც გავიგე ისე გავიდა დრო, აი ამ 3 წუთში მიმოხილვით, აი თქვენი კომენტარით დავასრულოთ, თუმცა მე მაყურებელს კი შევპირდი ჩაიზე და იმაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ბატონ დემურს მე ვთხოვ აუცილებლად გვეწვიოს უმოკლეს ხანებში, როცა მოახერხებს და ჩაიზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ესეც ერთგვარი წამლავია დღეს რაც ჩაი არის. იცით მე დავეთანხმები ერთ საკითხში ეს არის ეროვნული ხელისუფლებასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ
თუ საქართველოს არ ეყოლა ეროვნული ხელისუფლება, მას არაფერი არ ეშველება და რას ნიშნავს ჩემი გაგებით ეროვნული ხელისუფლება? სანამ ხალხი არ გაიბრუნებს ძალაუფლება საქართველოში და სანამ პარტოკრატების ხელში იქნება ხელისუფლება, სანამ კანონმდებლობა, რომელიც დღესდღეობით აძლევს საშუალებას პარტოკრატებს მართონ ქვეყანა და ხალხის ხმა იყოს იგნორირებული, მანამ არაფერი არ ეშველება. ამიტომ ეროვნული იდეა არის ხალხის ძალაუფლებისთვის ბრძოლა საკანონმდებლო დონეზე პირველ რიგში. დიდი მადლობა, უნდა შეგაწყვეტინოთ, მეტი გზა არ მაქვს. ჩვენ ბატონ კოტეს მომავალ გადაცემაში შევხვდებით, რომელსაც ქვია ჟურნალისტური გამოძიების საათი და იქ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ კონკრეტულ თემატიკაზე. ბატონ დემურს კი ძალიან მალე შევხვდებით, როცა მოახერხებს ჩვენთან მოსვლას. მე გემშვიდობებით, ჩვენ სტუმრებს წარგიდგენთ ბატონი დემურ ხურცილავა, პარაფსიქოლოგი, ანალიტიკოსი, ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე, უსაფრთხოების ექსპერტი, უშიშროების თადარიგის პოლკოვნიკი, მე ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი, ეს იყო ქორონიკონი გაყალბებული ისტორიის საპირისპიროდ. ნახვამდის. ნახვამდის.